Ააგლოს უთმეთო გაგახაროთ. მე თვაინი მოსო. ეს ჩვენი დიდი წინაფრის ადამიანის გამოდენის სენები არის დღეს 60-დან და ჩვენ ქრისტეს ხალობით ამ დაუბრუნებული ყავთ. იმდრო თქვენ მოგხსენებათ მიზეზი ადამიანის გამოძევებისა თუ რა იყო ეს იყო უჩუბლა არ მოსმენათისა ამიტომ მე ამ ცოტა მოკლეს მოყვებით ამიტომ ეს თქვენთაგან მოყვება მიცის ეს ერთი მე თქვა მას დაუდო მცნება ის მცნება რომელიც იყო რომ არ მიიღო ეს ნაყოფი მე დაგვება სავს არ მარტება ადამიანს ეს სხვა რა უნდა ეთქვა ან არ მოიპარო, ან არ იმუშო, არ ამ ასეთ რამე არასრულია, იმიტომ რომ რამ უნდა მოიპარო, ესე მისთვის შექმნა ყველაფერი, ვისთან ყოველი ყველაფერი, მაგრამ ერთადერთი რაც იყო პირველი ნაბიჯი გაჩვენა ყველა სფეროში, მეც იწება მორჩილება, ანუ გიყვარს მეთი, გიყვარს კაცი, გიყვარს ხმარი, გიყვარს სული, გიყვარს დაუშვათ, მამა, დედა, შვილი, ყველა. ამიტომ სიყვარული გაიძულებს და სიყვარული მოგამუშაკებებს, რასაც ქვია მიზნამის სიტყვის მოსმენა და ესაა მორჩილება, იმიტომ პედაგოგი როდესაც შეიხედავ ადამიანი, რომ შენზე უპირატესი აუშვათ, რომელსაც შენ გინდა რომ შოვოთ, იმიტომ რომ ჩვენ ბაპტისტები და პროტესტანტული აზრების ხალხი არა ვართ შემოხვებული, არც ითხოვს ეკლესია მას პირიქით. რომ პროტესტანტებს აქვთ ასეთი აზრები, რომ მათ არ ჭირდებათ არავინ პირდაპირ ქრისტეს ან უშუალო კავშირი. არ და გაგაცინება დღეს უბრალოდ პრეზიდენტთან რო შეხვედრა იქ არ აღეშობს დისტანციები გასავლელი და ქალაქს მერთან რო მეხვედრა იქაც არ აღეშობს თავისი გენი უნდა საათანიშნული და ხმერთან ასე ადვილად შეუძლიათ მიმოსვლით თუმცა აი ყველა დიდი ხიბლში ადამიანი და ქონებრივ წვალებულში ამიტომაც არის რომ ჩვენ მართლმადიდებლებს გასავლეს ფინანსირებული თუ რა იყო ჩვენი წინაპრები შეცდომები დაუშვათ და როგორ შეიძლება ვსხუნდეთ, ამიტომ რომ ვსხუნდეთ, აი ამ გზას გვაძლევ ჩვენ ეკლესია. თუ რა ყველა დიდი არის. მე ვესები ამ დღესთან მაინც ხამილით ერთი კარგი ყვავი კარგი კი არ არის, მაგრამ ცხოვრების სული მაგალითი მომწყვე თუ რა ყველა დიდი არის. ამისადმი სიყვარული და რა ყველა დიდია მოცილება. როდესაც მართლაც საერთოდ ათონისთა მოგესალმებით წინაწერილებიდან რო ყოველთვის გამოვიჩენოდა ეს ყო დიდი ნავსაბუდელი ღვთისმშობლისა იყო და არის და რომელიც ყოველთვის მთელ საქრისტიანოს ავსებს თავისი სწავლა განაგებით და ყველა მომა გასწორეს ამას თუ რა ყველა დიდი მარტო ფერების მოთებაში გამოვითხოვეს არ მე დაუშვათ ოჯახში, ოჯახის კაცი ეკლესიის მიმართებაში უნდა იყოს მორჩილი იყო. რის მიმართ მეუღლეობა უნდა იყოს მორჩილი, შვილები, მშობლების მიმართ უნდა იყოს, ანუ ეს ეტაპი მოგვეცა ჩვენ. ერთ-ერთი მე ექნა ვიყავი. ბოლო მოხდავთ შეწევნით. დაგვიდანა ფიზ განგება იყო თვითონაც ეს მოძღვარის ერთ-ერთი მამა იყო. რომელი ჯერ გზაში ჩავარეთ ის ერთმანეთს და მე რატომაც ეს გამოყვა და მაინც ერთად ავიყვანეთ პატარა მიკრო მანქანა რომელიც უკვე მივდივდი პატრიოტის მონასტერში ეს ბოლო უკვე უნდა წამოსულიყავით ახლა ამას თავ ბოლოს იმიტომ ვიყოფით რომ აი ეს რაღაცა შესატყვისება და გულმეც ასე მეთქე ახლა და მან როდესაც მიმიყვანა იქ მერე აბიჭებ რატომ თავლა ჩამოვიდა და მითხრა წამოდი სადარებს მოთხარი ქემოთხარი ჩა არიო ბაშური მე მეჩქარი ბოლო წამოდი ახლა მაშინ გაგიყვა და გაჩვენებო იქ საძვალეები და ამ მეცნა რომ აი საძვალეები და ჩვენი ამ ეკლესიის ტრადიციის მიხედვითო საერთოდესაც სფერი გადაიცვლება ეს დაასაფლავებენ არ კულტურის შემდეგ ან ვეთისის შემდეგ ამას იღებენ და თავის ქალნა ახულობენ თუ რამ მდგომარეობაშია მისი სული ანუ თუ არის აი ცოტა თეთრი, ну, მაინც მეირო, თუ არის ცოტა უკვე სხვა ფერის და უკვე
და თუ კი ოქროს პერიკა თავის ქალებს რომ ნახოთ გასხოვებული იყო სასოლგები და ბაჯაგულ ოქროს სავეთქოდა და მომწვანო ფერში გადადიოდა მაგრამ თეულები ანუ ეს უკვე დიდი ემოციური და დიდი გონებრივი განათებული ადამიანი იყო და მან თავის ხეულზედაც იმუშავა ასე გამოაჩინა ხოდა თუ კი ბნელი იყო შავი და უშველი მას უკვე ნიშნავს რომ ეს ამ ადამიანს უჭირს და იყო ასეთი შემთხვევა ერთ-ერთი ბერი რომელიც ატერნოს მონასტერში ცხოვრობდა უკვე ეს ახალის პერიოდია რომ დაარსებულიყო იყო ძალიან დიდი მდიდარი კაციო და იმხელა ქონება ჰქონდა აი მისი წინაპრებისგან დატოვებული მეტად რომ გარდაიცვალა მას დარჩა ეს ყველაფერი შახტები ფაბრიკა ქარხნები ბევრი რაღაცები და ერთხელ საბუმის წინამძღვარმა უთხრა რომ თვითონ რუსეთში უნდა დაბრუნებულიყო რომ მოწყალებები შეეგროვებია ხალხი ენახა და მეორე დაბრუნდებოდა მანამდე კეთილი მოწესე იქნებიო შენო მაგრამ დაუბარა რომ ამ ადგილას უნდა აშენდეს ეს ამ ადგილას უნდა აშენდეს ეს ამ ადგილას უნდა აშენდეს ეს ყველაფერი და ამას მიმეხიდა ერთი დღე დაიშვიდებინე ერთმანეთს ეს კეთილი მოწესე ადგა თავისი ეს ქონებები გააყიდა ფული ჩამოვიდა და დაიწყო არა ისე როგორც წინამძღვარმა უთხრა არამედ თავის შეკვეთ თავის შეხედულების ამებრო და მართლა დააშენა გრანდიოზული რო უთხრა ცოტა ზემოთ ყოფილიყო ამან ქემო და ზღვის პირას განანა გაის ყველაფერი თავის შეკვეთ ერთ უთ გადის 3 წელიწადი ეს უკვე დასრულდეს ყველაფერი შეიძლება ძალიან ლამა ძალიან კარგად მოწყობილი მაგრამ ხო ჩამოვიდა წინამძღვარმა უთხრა რომ ყველაფერი კარგია მაგრამ მე რო გითხარი ესე რატომ არ გააკეთებ და ეს გამოლისტა თურმე ეს როგორ მაგადრე ამდენამე გავაკეთებ და ჩო უმჯობესი იქნებოდა ამა მამაშვილებთ თუმცა ამა გე დავეს ეს უკვე აპარტამენტული ლიმიტი ამწყო ეს და ხდებ ასეთი რამე შემოხდო ბოლოს ეს მოძღვარი მაინც ეცუდება ეს და ეუბნება კარგი შოუნდ თეთრი ჩვენა ეს არა და ამ მასში არის და ეს ესე იგი ეგულისება თავის წინამძღვარს მეკვრო თვითონ დამნაშავე მაინც და გარდაიცვალა წინამძღვარი ცოტა ხანი არ გასულა და ასაფლავინდა ესე ცოტა ხანი არ გასულა და გარდაიცვალა თვითონ ეს პირველიც და ესეც მის გვერდში წინამძღვრის გვერდში დაასაფლავა თურმე და ამგენის უკან კედელი ყოფილა და სადაც ეს მიცვალებულია ამის ზემოთ მთლიანად შავდებოდა კედელი მივიდოდნენ შეღებავდნენ თეთრად მაინც გაშავდებოდა ორგომ კემიმეცენდაც. ბოლოს გადის დრო ამოასვენებ ამ წინამძღვრის თავის ქალა და ნახე რომ მეჩმა მიიღო ჩანს იქ ფაგუნდა საძვალეში შეამზადე. ახლა გავიდა დრო ამოასვენებ გავიდა ეს ამოასვენებ ამას რას ახო ორგომი შავია თავის ქალა. ისევე ჩაფრე დაიწყენ ღროზღიანი ლოცვა. თემო მონასება ადის რომ ამოიღენ ნახენ კიდო შავი არის. მერე ისევე ჩაფრენ და თელი ათონის თვის მამებს თხოვენ რომ ეუცათ ამ ადამიანისთვის, ამ ერისთვის. ყველა დაიწყო ლოცვა. ადის 40 დღე იღებენ და ნახავენ ისევე შავია და პოლონია. და ამიტომ იღებენ მერე თვით ამ თავის ძვლიან თავიან ყველაფრიან გა სხვაში და ყრიან იქით რომ ღმერთმა არ მოისმინა ეს რას ნიშნავს რომ ამა სახლი არის ყველაფერი დათმო აი საღარებაში აგეცერია ხოლო შენი გულის სახლი არის ყველაფერი მო თები გადავადგილე თუ შენი სახლით განვერ ჩემსგან უხოლეუნება არიც რო თქვა ამით ვინცო ჩემი მამის მცნებას არასრულებს, ანუ ჩემი რას განუ მამაშვილობის, ამიტომ ადრეს ყველაზე მეტი ტერს არასრულებ მას. ვისაც თუსა ჩვენი პატრიარქის და ჩვენი პარქიაში და ვისაც ჩვენი მეუფეს, იმიტომ რომ შენ უნდა შეხედო რა, რომელსაც თავი შენი პატრიარქი, რომელსაც ხედავ მერთან მიყრდომილია, როგორც იოანე ღვთისმეტყველი. და მასთან მიყრდომილია დაუშვათ შენი ღმერთი თავი და ასეთებს არ მოუსმენ. ამაზე ვარ ეს დაგეთ. თორემ უფსკული ჩაინთქვე, უფსკული ჩაინთქვე ადამიანი და ყველა ეს თუნდაც ვითომაც კეთილი საქმე რომ მიაჩნიე.
იმას ჩაკლაკავს ცოტისოფერი. ამიტომა ჩვენ თუ გვინდა დღევანდელი დღე გვასწავლოს და გამოდევნების ნაცვლად შევიდეთ სამოთხეში, ამას მხოლოდ ერთადერთი რამ გადააჩეს მამაშვილობის ინსტიტუტი, რაც მე ნახე და მინახავ ჩემ ცხოვრებაში. სადაც ჩემი მოწვისის მომისმენია, იქ მომიგია. და სადაც არ მომისმენია, არაფერი გაკეთებულა. იცოდე თქვენ ერთი რამე. საკუთარი მოძღვარი როცა ქავს, ხო, კიდევ გულ, როცა ხედავთ საკუთარი მოძღვარი, ღვთისაც გიხადაგებს. თუ ღვთისაც არ გიხადაგებს, მაშინ უნდა განერიდო, ან ცდება რაღაცა, უნდა ხედავ რაღაცა, ხო, მაშინ მიდი ადგილი ეპისკოპოსთან უნდა უთხრა მას, ან ჯერ მას უთხარი, თუ ვერ გაფერ გამე და მე ადგილი ვთავარ, ხო, შენი ჭკუით რამე არ გააკეთო. როცა შენი მოძღვარი ღვთისას გეუბნება და შენ ტექნიკურად რამე დაიწყებ შენი ჭკუი და შენი ამბიციები დაგიწყოთ დახშობას, იცოდეთ, აი ესე ცოდვისკენ იქნება რა სამოთხისას ან არამედ მოხდება ისეთი რამე, რასაც დაიმართა დაცემულ ანგელოზს. იყო ანგელოზი, უზარმაზარი იერარქი და გახდა უშვერი და ჩაინდგა ნელაც. ამიტომ არ შეიძლება დღევანდელი დღე სწორედ ვასწავლოს იმას, რომ დღეს დღევანდელი დღე უკვე არის გულობის სახე, ამიტომ არის, რომ ადამიანის განდევნას ჩვენ ვლობთ, ადამიანთა ეკლესია უკვე იწყებს შემოსვას მწუხრიდან უკვე, ზუსტს ჩვენ ვინაიდან იქ მოხდა, რომ ერთმანეთს მიტებები მოგასოს არ მიუტევე ჩვენ ერთმანეთ, ხო, ადამმა და ევას შორის ერთმა ბრალობა წავიდა ურთიერთ, ამიტომ ჩვენ ურთიერთ მიტებება, ამაზე ჩვენ მექნება ქადაგება, საღამო ჩვენ შევეგრიბოთ, რა ვიცი, როცა კიდე 7 კიდე 8 საათი რომელსაც თქვენ, ამიტომ რომ ჩვენ 4-ზე აგრაცზე უნდა ვიყოთ მეუფესთან და იქ მეუფე როდესაც დავლოცავს და შეგვინდა სოდოს ჩვენსაც, მერე ჩვენ მაინც ჩამოვდეთ და აქ ჩავატაროთ კიდევ 20, ესე იგი რო იქნება ჩვენ აქ მაშინ სერვა მოვა და სერვა ჩავატაროთ და ჩვენც ურთიერთ შენდობათ ხოლმე ერთმანეთს, ამიტომ მართვას ჰქონდეს თავისი ელფერი და ჩვენ სხვებთან ვაკურთხოს. და ამებს უწერია, რომ ყოფილიყო ურთიერთ შენდობა და ეთქვა ყოფილისათვის ადამს უფალო მაღალი, ჩემი მრავლია, შენ ცნებას გადავედი და ჩემს მეუღლეს აუსმინე, რომელიც ჩემსგან შეიქმნა და პირიქით უნდა ყოფილიყავი მისი მართველი. და ამიტომ უფალი აპატიებდა რაღაც საჟილს დაადებდა და გავიდოდა აპატიებდა და ასეც მოხდებოდა ევაც, რომ ყოფილიყო. ხო, ჩვენ ამიტომ ეს ნიშანია იმისი, რომ ყოველთვის ყველა ცოდვა გამოსწორდება, თუკი ჩვენ წყფელი აღსარებით ვამბობთ მიტევებას ერთმანეთში.